ამერიკის შეერთებული შტატების ქალაქ ნიუ-იორკში ბუნებრივი ღვინოების საერთაშორისო გამოფენა გამართა, რომელზეც ქვევრის ღვინო იყო წარმოდგენილი. გამოფენის ფარგლებში მოეწყო ცნობილი ამერიკელი ღვინის მწერლის ელის ფეირინგის ქართული ღვინის კულტურაზე დაწერილი წიგნის პრეზენტაციაც. წიგნმა სახელწოდებით „ღვინის სიყვარულისთვის მოგზაურობა უძველესი ღვინის კულტურაში“ პროფესიონალების დიდი ინტერესი დაიმსახურა. ავტორი აღნიშნავს, რომ საქართველოს ღვინის სამშობლოა, ის მაღალი ხარისხის ქარვისფერ ღვინოს ქმნის და დამსახურებას ბულა დამაყობს 8000 წლიანი რთველის ისტორიით. ქართულ ღვინოში დიდი სულიერება, მე ვფიქრობ ღვინო ქართველების სიამაყეა. ქართველებს დიდი რწმენა აქვთ, რწმენა იმისა, რომ ყველაფერი კარგად იქნება. ღვინო ქართული სულის გამოძახილია. ორდღიან გამოფენას, რომლის ორგანიზატორიც ცნობილი ღვინის ექსპერტი, ღვინის მაგისტრი იზაბელ ლეჟერონია, ათასობით ღვინის პროფესიონალი, მოყვარული, რესტორნებისა და სავაჭრო ქსელების წარმომადგენელი დაესწრო, რაც ქართული ღვინის მწარმოებლებს ახალი იმპორტიორებისა და პარტნიორების მოძიების შესაძლებლობას მისცემს. ღვინის ეროვნული სააგენტოს მხარდაჭერით გამოფენაზე წარმოდგენილი იყო ქვევრის ღვინის მწარმოებელი 6 კომპანია. მიმდინარე წლის 10 თვის მონაცემებით საქართველოდან ამერიკის შეერთებულ შტატებში ექსპორტირებულია 235,000-მდე ბოთლი ღვინო, რაც 12%-ით აღემატება გასული წლის ანალოგიურ მაჩვენებელს.